კვლელობა თბილისის ცენტრში, ყოფილი შანხაის შენობაში მოხდა, რომლის ნაწილი უკვე წლებია. ბიძინა ივანიშვილის ძმის, ალექსანდრე ივანიშვილის საკუთრება, სრულად კი ეს შენობა ოლიგარქის ძმამ აპრილის დასაწყისში ბანკი ქართუს დახმარებით გადაიფორმა. Tower Arx ისევ შეეშალა. Ახლად მოგიყვებით თუ რაზე დაყრდნობით გაავრცელა ფეიკ ინფორმაცია Tower Arx-მა, რომ შენობა, სადაც მკვლელობა მოხდა, ალექსანდრე ივანიშვილს ეკუთვნის. Ნაციონალურ მოძრაობასთან საკმაოდ დაახლოებულმა საინფორმაციო სააგენტო პრესაჯიმ დაახლოებით ერთი თვის წინ ასეთი სტატია გამოაცხო. Машин როდესაც ქვეყანა პანდემიას ებრძვის, ივანიშვილის ოჯახის წევრების საკუთარი ქონების გაზრდას აგრძელებენ. სტატიაში მოთხრობილია, რომ პრესა ჯიმ მოიპოვა ოფიციალური და გასაიდუმლოებული მონაცემები საჯარო რეესტრიდან, საიდანაც მიაკვლიეს ინფორმაციას, რომ ბიძინა ივანიშვილის ძმამ, ალექსანდრე ივანიშვილმა, აპრილის დასაწყისში თბილისში, კერძოდ ალექსანდრე ყაზბეგის ქუჩაზე 34 ნომრის მიმდებარედ 2438 კვადრატული მეტრი მიწის ნაკვეთი დაირეგისტრირა. Რა თქმა უნდა, საჯარო რეესტრში მონაცემები ყველასთვის ხელმისაწვდომია, ამიტომ ინფორმაცია ჩვენც მარტივად მოვიძიეთ. Გავარკვიეთ, რომ ალექსანდრე ივანიშვილის სახელზე ორი მიწის ნაკვეთია რეგისტრირებული, ერთი 2023 და მეორე 425 კვადრატული მეტრი. სხვათა შორის დოკუმენტებში ისიც წერია, რომ ეს მიწის ნაკვეთები ალექსანდრე ივანიშვილმა გიგი უგულავას მერობის დროს შეიძინა. Მათ შორის ერთ-ერთი საჯარო აუქციონზე. Რაც შეეხება პრესაჯის ბრალდებას, ის რაც აპრილის დასაწყისში მოხდა, იყო ამ ორი გვერდიგვერდ მყოფი ნაკვეთის გაერთიანება და არა მიტაცება ან ყიდვა. Მოდით მთავარი არხის სიუჟეტს და ბრალდებას მიუბრუნდეთ. Სისხლიანი დაპირისპირება ყაზბეგის 34 ნომერში, გუშინ საღამოს, კომენდანტის საათის დაწყებამდე, კინოთეატრ შანხაის ყოფილ შენობაში მოხდა. შენობა ამ დროისთვის მიტოვებულია. მისი მფლობელი კი ბიძინა ივანიშვილის ძმა, ალექსანდრე ივანიშვილია, რომელმაც ფართი კონკრეტული ეს ფართი რამდენიმე კვირის წინ ოფიციალურად დაირეგისტრირდა. იმის გამო, რომ მკვლელობის ადგილს და ალექსანდრე ივანიშვილის ქონებას ერთი და იგივე მისამართი აქვთ, ალექსანდრე ყაზბეგის ქუჩა, თავარმა გადაწყვიტა დაყრდნობოდა პრესაჯის ტყუილებს და საზოგადოებას კვლავ დამახინჯებული ინფორმაცია მიაწოდა. ალექსანდრე ივანიშვილის კუთვნილი მიწის ნაკვეთები და შენობა, რომელშიც დანაშაული მოხდა, როგორც ხედავთ, ერთმანეთისგან მოშორებით დგანან. მათ შორის მანძილი სულ მცირე 120 მეტრია. ეს შენობა შუპს ნიუ მონოპოლს ეკუთვნის და 4 მესაკუთრე ჰყავს, მათ შორის არც ერთი არ არის ალექსანდრე ივანიშვილი და არც მასთან დაკავშირებული პირი. ისეთი გამოცდილი გამომძიებელი ჟურნალისტებისთვის, როგორებიც მთავარ არხში მუშაობენ, რთული ნამდვილად არ უნდა ყოფილიყო საჯარო რეესტრში გაერკვიათ, შენობა, რომელშიც მკვლელობა მოხდა, ეკუთვნოდა თუ არა ალექსანდრე ივანიშვილს. Თუმცა ისინი ნაციონალურ მოძრაობასთან დაკავშირებულ ფეიკ ახალი ამბების სააგენტოს პრესაჯის მოძიებულ ინფორმაციას დაეყრდნენ და კვლავ საზოგადოების შეცდომაში შეყვანას სცადეს.